დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დავბრუნდი, დიდი ხმა ორი გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო სტუმრები გველოდება. და მანამდე უნდა დავნახოთ პროგნოზი, სალომე, სალომე. სად არის სალომე? ილამშვიდობისა სალომე, კიდევ ერთხელ. სალომე, მალე გითხარი ამინის პროგნოზი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხიარულება გვაქვს სტუდიაში. არ ვაპირებ მალე ამინდის პროგნოზის თქმას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადგილას ვარ, ესე იგი. ყველაფერი ერთ სივრცეში, ასე შემიძლია დავარქვა ამ ადგილს, იმიტომ რომ ვიმყოფები ეთნოგრაფიულ მუზეუმში, აქ წარმოდგენილია უძველესი შენობები, კულტურა, მათი ყოფა და ყველაფრის ერთ საათში ნახვა შეგიძლიათ და გაცნობა თუ რა კულტურის მატარებელია ჩვენი ქვეყანა. ეს იქნება შრომითი, საყოფა ცხოვრებოდა, სამშენებლო თუ სხვადასხვა განვითარების მქონე ამბები. ბატონი ქემალ თურმანიძე, რომელიც ალბათ ფართო მაყურებლისთვის კარგად არის ცნობილი, ხატვის თუ დიახ ხეზე კვეთის მხატვრული დამუშავების სახალხო ოსტატი, ბატონი ქემალ თურმანიძეა დილიდან ჩვენი მასპინძელი, რომელიც ახლაც ამ წუთებში შრომობს ილამშვიდობისა, ბატონო ქემალ, მოდით აბა უფრო ახლოს მიკროფონთან ჩვენთან მაყურებელთან მოგზანდით, დიახ. რა ხდება თქვენთან? გითხარით, რამდენიმე წელია უკვე მუშაობთ ამ მაკეტებზე, ასე რომ ვთქვათ, სახლების, რომელიც არის აჭარის მაღალმთიანეთში. იყო ეს ექსპედიციების შედეგად მოპოვებული თქვენი დაკვირვებების შედეგად დანახული სახლები თუ როგორ არის? აქ არის წარმოდგენილი ჩვენი რეგიონისთვის დამახასიათებელი საცხოვრებელი, სამეურნეო და დამხმარე ნაგებობების მაკეტები, რომელიც შესრულებულია მასშტაბით 1.07 მასშტაბით, ყველა დეტალია გათვალისწინებული, აი ღობეები, შიგნით ოთახების განლაგება, სახურავი, ირგვლივ რაიმე შემოგარენში ეთნოგრაფიული ნივთების განთავსება და ასე შემდეგ. არის ეს სახლები, როგორც ბარისა, ასევე მაღალმთიანი რაიონისა, მისთვის დამახასიათებელი სასოფლო-სამეურნეო ნაგებობების მაკეტებით და იქ მაკეტები რაც არის, იქ შიგნით კიდევ პატარა მაკეტებია ეთნოგრაფიული ნივთებით თუ სასოფლო-სამეურნეო იარაღების, პატარ-პატარა ფოცხი და უშუალოდ ურემი თუ რა ასე შემდეგ. აი რაც შეეხება სახლების მაკეტებს. რამდენი ხანია ფუნქციონირებს უკვე ეს მუზეუმი, რომელიც ბათუმისგან არც თუ ისე შორს, ბათუმის გარეუბანში მდებარეობს, ხელოჩაურის გზაზე, გითხარით უსტი მისამართი? ქალაქიდან ხელოჩაურის მიმართულებით სადღაც 2 კილომეტრზე მარჯვნივ ჩასახვევი შარაშიძის ქუჩა ნომერი 14. აი ესეთი მისამართია ჯერჯერობით. ნათალია ამ წუთში ნიშნული არ გვაქვს მანიშნებელი, მაგრამ რამოდენიმე დღეში ეს ნიშნულიც იქნება და ადვილი მისაგნები იქნება ყველა მსურველისათვის. ძალიან კარგი, თქვენ წლები ამაზე მუშაობთ, თქვენთვის რა თქმა უნდა ეს ძალიან ძვირფასია. მოდით გითხარით, აი აქ რა ხდება, მემთივრე და სათხე, ანუ საქონლის სადგომი და თხების სადგომი. აქ არის რა ეს უძველეს ექსპედიციებში მოპოვებული ჯამები, ეს ქვა და სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთები. ახლა ერთს გეტყვით. აი საზაფხულო იალაღები ძირითადად ჩვენს რეგიონში არის ორსართულიანი, მაგრამ სანამ ორსართულიანი იქნებოდა, იმის წინაპარი არის ერთსართულიანი, გვერდი-გვერდი იყო, აი როგორც მემთივრის კუთხე, ასევე საქონლის ბინა და ასე შემდეგ. აი ჩვენ ნახავთ ახლა უძველესი დროიდან დამზადებული სხვადასხვა ზის პროდუქტებიდან დამზადებულ აი სხვადასხვა ნაწარმ, მაგალითად ყველი, ყოროთი, караკი, ეს ყველაფერი კეთდებოდა მთაში 2 თვე ნახევრის ან 3 თვის განმავლობაში, როდესაც მიდიოდნენ მოხუცები და შვილიშვილები მიხავდნენ და ამზადებდნენ ამ პროდუქციას მარილიანი შემადგენლობით, რადგანაც მაცივარი არ იყო და მთელი წლის განმავლობაში რომ არ გაფუჭებულიყო. ეს არის მისი მემთივრიობის ძირითადი მიზანი, რომ აი ასე საფურში რო ჩამოვიდოდნენ უკვე სათიბები მოტიბული იყო და საქონელს საშუალება ექნებოდა საფურში ეძოვა და აი შემოდგომით ეძოვა და საფურში აი საქონელს გაყვანის მიზნით იყო ეს ყველაფერი გაკეთებული. ძალიან კარგი, აი ბებოს ხედავთ აკვანი, ასევე უძველესი და ერთ-ერთი აკვანი მეგონი თქვენ რომელშიც გაიზარდეთ, ის არის ხომ ეს უკვე შიდა ტერიტორიაზე ამ მუზეუმში. რასაცო აკვანები ქვია, აკვანი მართალია მონღოლური წარმოშობის არის, ჩვენთან მოიკიდა მონღოლების შემოსვლის მერე, მაგრამ იმდენად ჩვენმა ხალხმა გაითავისა, იმდენად შეიძლება
შეითვის ეს ყველაფერი რომ როგორც ქართული აკვანი ასეთი სახით წარმოგვიდგება. მართალია ბათუმში აკვნების ბაზარში მე რომ ახსოვს 20-30 აკვანი ყიდებოდა, მაგრამ ახლა 1-2 ცალია, მაგრამ მე აკვნებს გავუკეთე, სახის გალერეა გავაკეთე. ბებო ქსოვს, აი ბებო საბნებს კედავთ, მამაკაცი კიდე ვიქით. აკვნებს ამზადებს და შესაბამისი ფოლკლორული სიმღერაც არის ჩართული აკვნების გალერეასთან დაკავშირებით. კარგით, მოკლედ ესეთი ამბებია აქ ეთნოგრაფიულ მუზეუმში მიმყოფებით. ბატონ ქემალ თურმანიძეს არ ვემშვიდობებით, დროებით გადავინაცვლებთ უკვე ხის სახელოსნოში, სადაც ეს ყველაფერი მზადდება. დიახ, შემდგომ ჩართვაში ნახავთ დეტალებს, როგორ ამზადებს. ესე კვეთილობის გალერეა, სადაც ჩემი ნამუშევრები არის წარმოდგენილი. ბავშვობიდან დაწყებული დღეზე მოსვლამდე 350 ნაკეთობას მე თვითონ გაჩვენებ ერთდროულად, ამასთანავე მუშაობის პროცესსაც, თუ როგორ ეს ყველაფერი როგორ მზადდება. ასე რომ დაგველოდეთ, აქ ცოტათი სიგრილეა ბათუმისთვის და ზაფხულისთვის სასიამოვნო სიგრილეა, დიახ, და მომდევნო ჩართვამდე დაგველოდეთ პირდაპირ ეთერში იხილოთ ხეზე კვეთის ოსტატ ბატონ ქემალ თურმანიძეს და მის ნამუშევრებს. ჩანჩქერის ფონზე გეტყვით, რომ შესანიშნავი ამინდია გრილი და დღის მეორე ნახევრიდან შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოშიც ასევე ნალექენი ამინდი. ტემპერატურა დღეს ბათუმში 24 გრადუსი იქნება. დროებით გემჩვიდობებით. გემჩვიდობებით მომავალ ჩართვამდე. კიდევ ერთხელ გაგვაცანი ბატონ ქემალ თურმანიძე. ნახვამდის.